დილამშვიდობის კვლავ კარგი განწყობით, ენერგიით და პოზიტივით მოგესალმებით და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი დღე დღეს იქნება ყველაზე განსაკუთრებული. მე დარწმუნებული ვარ ამაში, კახა, და დღეს გარდა იმისა, რომ ჩვენ როგორც ვეძახით, ძველით ახალი წელია, არის გურული, ეგრეთ წოდებული კალანდა და შესაბამისად ჩვენი სტუმარი რომელი კუთხიდან უნდა ყოფილიყო? რა თქმა უნდა, ალბათ სამეგრელოდან. სამეგრელოდან უნდა ყოფილიყო, მაგრამ უარი გითხრეს და ამიტომ გურიიდან არის დღეს ჩვენი სტუმარი. ხუმრობ, რა თქმა უნდა, ლაშა რამიშვილია დღეს ჩვენი განაცემა. აი, ნამდვილი გურული, როგორც მიხვდით, უკვე ალბათ მიხვდებით. ოღარ კარგად. ლაშა, პირველ რიგში მოდი რადგან ეს დავიწყეთ. არა, პირველ რიგში მადლობა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. და დილოცავთ კალანდას, რა თქმა უნდა. დაიხარეთ, დაიხარეთ ჩემო ძმა. და მეორე რიგში დილოცავთ სულით გაგული და რა ვიცი, ჯანმრთელობა, სიკეთე, სიხარულ ყოველთვის, რომ აქ მოდივარ ხოლმე, ის დღე მიდის პოზიტიურად და ხვალბედობაა და ესე იგი მივდივარ თიქიცკენ შემოგებედე. მივდივარ და მინდა რომ ხოლმე დაკვეტიჟოთ, ესე იგი გადაცემა. თუ დამინდობს დღეს, კარგი იქნება, მე თვითონ გუში 3 საათზე რო ავდექი მეგობრების სუფრიდან და რო ვთქვი რომ უნდა წავი მე მეთქი ეო ყველა პირდაპირ უნდა მოსულიყავი და წამოგიყვანე მე რუსთაველები არიან და რო გაშალეს ეს ოთხარი მე მო საჭიროა და ამბავი ისინი გავიგეთ კარგი რუსთაველები არიან მაგრამ შენ რამდენად ჭეშმარიტი გურული ხარ აი ეს მაინტერესებს და რამდენად ითვალისწინებ იმ ტრადიციებს რომლებიც ზოგადად გურულებს თქვა დღევანდელ დღეს აქვთ მაგრამ რაფერ ახლა იცი საერთოდ გურულები მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე ცალკე ნაცია. იმიტომ რომ ძალიან მაგარი ხალხი არიან. ფანტასტიკური ხალხია და რა ვიცი, ყველანაირად ვთვლილობ რომ გურული. ეგ მეორე დარგავიგო ცალკე ნაცია და რაღაცეები. არა, ეს იქით ნაცია საერთოდ გვარიც არის. საქართველო არის ერთი მთლიანი. არა, მე რაზე მომბობ, ვიცი, აბსოლუტურად ყველაფერი განსხვავებული აქვს რა. აი, ყველაფერი განსხვავებული აქვს. ახალი წელიც განსხვავებული აქვს. უნდა იმისა რომ აი, ხო, აბა რა, მე ხო ის არა ხა? კი, დილამშვიდობის. მე ფოთხეთი ვარ სტუდიაში ახალი დილა ბატონი. ماشي, დაგერვა ელაბარაროს გადავიღავ ჩერდები. ხო და ისა, მივხვდავთ იმისა, რომ ჩემი მეუღლე მე ის არის იმერელია. ხო, იმერელია. ვაიმე. იმერელია. მეუღლე ყავს კიდე, ეხა რო გახვალ, კიდე ესე რომ დაიბენი სადაურია. ხო, აბა რა. ხო, მაინც ის არის, რა ქვია, მაინც გურული ატმოსფერო სუფევს, რამიშვილური ატმოსფერო სუფევს. მით უმეტეს იმისას, რომ ჩვენ ჯიფესვი გურულები ვარ და გურული ელფერი აი ზედასურები ვანის ზედასურებიდან მართალია იქიდან გამოქცეულები არიან მერე ეს რამიშვილები და მოდებულები არიან მთელ საქართველოს მაგრამ აი ზედასურები დიდ ვანს ეძახიან ესები იქიდან დიდ ვანს ეძახიან სადაც აი ერთადერთი უზარმაზარი აი ეს ვანი სოფელია რომელშიაც ყველა რამიშვილი ცხოვრობს და ყოფილა იქ ფაქტი რომ რამიშვილი მოყვარია ზოლა და მეიჯახე თავი. ნუ რამიშვილი მოიყვანა? ო აბა ახლა 20-30 კილომეტრში არავინ არ აიგინებ ღარი და ვინმე ის ხა ხოლმე მეიყვანოს ზოლა დიდი. აი ეგრე ხა ჩემს სოფელში მაგალითად სულ გვერდზე სოფლებიდან ყავთ ცოლები. ხო იმიტომ რომ შორს ვარ და ეს ხა თემა რო არის? გადადიან? ედულობენ? ედულობენ კი ახლა ედულობენ. ახლა ეს ვიდეო შეიძლება მე მაგრამ დღეს ხა. კაი ბანძაში ვიცი, კაი ცოლები. უი, მე მყავს მეგობარი ბანძაში. კაი, მოდი, ეს ხო თემაა, მოდი. იცი რა მაინტერესებს? პირველ ძირითადად ახლა ისე ხდება მაინც, რომ 1 იანვარს უფრო განსაკუთრებულად ხდებიან ხოლმე ახალ წელს, ვიდრე 14-ში. თუმცა მე ვიცი ოჯახები, სადაც არა ჩვენ ხო რადგან თეატრის დღეა დღეს ალბათ ხო ეს ამას ვიტყოდი რომ დამასწარი ხო თეატრის დღეს გილოცავთ ხალხო სული და გული და რა ვიცი ბედნიერება მე აი პირადად ჩვენ ოჯახში 14 იანვარს რამდენად განსაკუთრებულად ხვდებით ხოლმე ჩემ მეგობართან ვიკრიბებით, რომელიც არის ინჟინერი, ფანტასტიკური ადამიანია და ყოველ 14 იანვარს იქ ვიკრიბებით. ეს ტრადიცია გვაქვს. სამში ვიკრიბებით ჩემს მეორე მეგობართან, რომელიც ბიზნესმენია და ესეც ტილობს, რომ ყველა შევყაროს და გამორჩეულები ვინც ავართ მეგობრები და ასე შემდეგ. ორში ვიკრიბებით ჩემთან. ბედობას. ბედობას, ნუ ძები აი და ბუხართან და ამბავი და ასე შემდეგ. გუშინდელი დღე იყო ფანტასტიკური. საღამო, სანამ გავიდოდით სახლიდან, ხო შევხვდით სახლში. და რაღაცა ახალი მოუფიქრებია ჩემს დას, რომ რაღაცა უნდა დაწერო ფურცელზე, უნდა დაწვა, რაღაცა ჩააგდო. ხო, და რაღაცა და ცხოვრებაში პირველად და ასე ერთ ორი ჭიქა ამბავი მქონდა და მეც დას და ბურძელი და არ მე ვიჯაყავ გურული თავს მეთქი და უცებს თურმე 59 რო დაეწერ 23 და 59 რო და ამ ერთ წუთში უნდა და არიქა ჩქარა და
მე უბედურს ესეთ რაღაცა არა იცხო დაიწვა ნახევარი დაიწოდა ნახევარი დაუწველი იყო დავლი რაღაცა დამემართა დავლი და მიატანე ხო რაღაცა დაიწვა მიატანე ხო და ნუ აი ესეთი ორიგინალურად შევხდით. აი, რადგან დალევაზე გადავედით, პირველი სადღეგრძელო თუ იცი, გურულები რის სადღეგრძელო სვამენ? მე ვიცი. აბა, გამოცდა შენ. რა ვიცი, გურულები. აბა. გიგანა. მე ერთი სადღეგრძელო ვწავდი, აბა. მაგი მასია. მე დიდება ჩვენ შვიდობა. ამას ამბობენ, გასა, აბა, არ მიგახსენე. გამოძრა, კი. დიდი ჩვენ გავატაროთ. კლიმაჭური? აბა. კარგი. მაგაზე კლიმაჭულზე ფანტასტიკური ამბავი ხო სადღაც? გვინდა ფანტასტიკური ამბავი. ახალ წელს 2005-ში თუ 2006-ში იყვნენ ჩამოსულები იაპონელები. აქ საქართველოში და რაღაცა და აუ დიდი აუ ამბავი და მოიყვანეს და ყველაზე მაგრად ვინც კრიმანჭულს უბერავდა და და აღეს პირი და აუ როგორ მოგეწონა თუ და ფანტასტიკური იყო მაგრამ იგი ერთი რაცხა ზაფუჭებსო თქვენ ის კრიმანჭულს რო უბერავსო ის და აქ სიცილი უნდა ყოფილიყო რაღან არ არის გამომდინარე მე არ დავადეს ხო ჩალეცე დავადეს დაიდეს შენ სიმღერით ხარ მოსული მე რამდენადაც ვიცი. კრიმაჭული უნდა გვიმღეროთ? კრიმაჭულით არ არის დღეს. აი ისე ძალიან თემატური იქნება და ძალიან კაიშო, მაგრამ არ გაქვს შენ ხო? კრიმაჭულს არ მღერი ხარ. არ გაქვს შენ ხო რა? მომიგონია. Those boys is ვისთვის არის? კრიმაჭულს ზეიერ. მე არ მომისმენია. ხო, მართლა ისინი ბიჭები იკრიბებიან ხოლმე დადებული თეატრში და ისე მაგრაშლიან ხმებში, რომ აი ერთი სიამოვნება მოდი. იმედია, რომ ამის მოსმენის შესაძლებლობა. აღარ ვიცით რა კავერებს და რაღაცებს აკეთებენ, ძალიან მაგას მართლა ხმაში. ძალიან რაღაცა გვაქვს აკეთებული ცივ ზამთარში მაგალითად. ო, ძალიან მაგარია, კი. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ მაყურებელთან ერთად მოვისმენთ ამ ყველაფერს. თუ მაყურებელთან არა, ისე მაინც მოვისმენთ. აი, მოვისმენთ, მაგრამ ალეკო ბეგალიშვილზე გარ გააგებინო, იმიტომ რომ დილით რო უთხრა სადღაც 8-ზე აქ უნდა იყოს. ერთ დღეს შეგვიძლია ისე გავაკეთოთ ეგეთი რამე. რა გადაღლება შენ? რატო მე ავაყენებ კაცო, შენ არ ინერვიულო? მოდი ამ ყველაფერზე გადაცემს. ხო, შევაჯანჯღარებ. რეპეტიციაზეც მოგიყვან და დაგისვა. კარგი, შენ ამაზე იყავი პასუხისმგებელი. გადაცემის შემდეგ დავგეგმოთ ეს ყველაფერი და მანამდე ჩვენს მაყურებელს უნდა დავემშვიდობოთ. ლაშას თხოვოთ, რომ სცენისკენ გადაინაცვლოს. ნელ-ნელა ჩვენ ამასობაში დავემშვიდოთ. აი, ნახე თან ტაშებია. ჩვენ უნდა დაგემშვიდობოთ დროებით ამ კარგი განწყობი და კარგი ნოტით და კიდევ მიულოცოთ ნუცასთან ერთად, რა თქმა უნდა, ნუცა შენ თქო მიულოცავ. კი, რა თქმა უნდა, მეც მიულოცავ. კალანდას მიულოცავ გურულებს, რა თქმა უნდა, ასევე თეატრის დღეს მოგილოცავთ და ძველი ახალ წელს ყველა ჩვენს მაყურებელს და არა მარტო ჩვენს მაყურებელს. და ნამდვილად საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით. დღეს დარწმუნებულები ვართ, რომ დღესაც და მთელი წელი ძალიან წარმატებულები იქნებით. და გისურვებთ, რომ ყველა თქვენი ნაწრა და სურვილი აგიხდეთ. გვიყურეთ, ჩვენ კი თქვენს პოზიტიურ განწყობაზე ვიზრუნებთ. დროებით. Garis gamodi, help, help, chintan samodi, help, help, on umari de tal, stoi musheno bamplaus. Kucha shizam tarit gas, sakhle bishere batetra, vna drop shes mas, saqvar khlas, tkvirodi svikhnebit eta. Shes mas aguarel mas tkvirodis viknevit erta kucha shizam tarit gas guliki savse ashenit sitsivem klaus lovini klaus rosa shen arqav khar gverdi sitsivem klaus lovini klaus rosa shen arqav khar gverdi She's a
საწარი დგას მე კი სულელი და გელი სიცივე მყავს მოგინი მყავს სადა ხარ მომეცი ხელი სიცივე მყავს მოგინი მყავს სადა ხარ მომეცი ხელი შემთან წამოდი ჰეო ჰეო ნუ მარიდებ ცვალს თორე მუშებამ კლავს ჰეო ჰეო გარეთ გამოდი ჰეო ჰეო შემთან წამოდი